მოგესალმებით. ჩვენ ვიწყებთ ტელეგაკვეთილებს იმისათვის, რომ თქვენი სწავლა არ შეფერხდეს, იმიტომ თქვენ ყველასთვის ნაცნობი სიტუაციის გამო შეფერხებული არის ახლა სწავლა და იმისათვის, რომ თქვენ არ ჩამორჩეთ და თქვენი პროგრამა არ დარჩეს უსწავლელი, ამისათვის ჩვენ შემოგთავაზებთ ყოველკვირეულად სატელევიზიო გაკვეთილებს და მე გახლავთ ჩვენი საქართველოს მასწავლებელი გიგი ბერძენიშვილი და ყოველკვირეულად მე აი დარჩენილ მასალას, რომელიც თქვენ წლივს პროგრამულად გიწევდათ, გაგაცნობთ, შევეცდები დავალებებიც მოგცემს იმისათვის, რომ თქვენ არა მხოლოდ ცალმხრივ რეჟიმში მიიღოთ ინფორმაცია, არამედ თქვენც საპასუხოდ გააკეთეთ დავალებები და ჩვენ იცით, რომ თქვენ როდესაც არ დადეგებიდან დაბრუნებულიყავით, თქვენ გიწევდათ თბილისი იყო ჩვენი თემა და მოდი ვისაუბროთ თემაზე, თბილისზე. ეს თემა ჩვენ რამდენიმე გაკვეთილად დავყოფთ, ანუ მხოლოდ ერთ გაკვეთილში არ ჩავატებთ თბილისს და დაახლოებით 5 გაკვეთილის განმავლობაში ჩვენ შემოგთავაზებთ თემატურად დაყოფილ თბილისის ერთთლიან თემას. პირველი, რა თქმა უნდა, სანამ ჩვენ თბილისზე ჩვენი ქვეყნის დედაქალაქზე დავიწყებთ საუბარს, უნდა ვთქვათ, რომ საიდან წარმოიშვა ხო საერთოდ თბილისი და საიდან მოდის და ასევე რა არის საერთოდ თბილისი, რას წარმოადგენს ამჟამად და ამიტომ ჩვენი პირველი თემატიკა ესე დავგეგმებთ, რომ პირველ პატარა თემას ერქმევა თბილისი საქართველოს დედაქალაქი და ლეგენდა მისი შექმნის შესახებ. თითქმის ყველა ქალაქს გააჩნია თავისი დაარსების ისტორია, ზოგს ლეგენდა უმეტესობას და რა თქმა უნდა ისტორიების საინტერესოა და ჩვენ ყოველთვის გვაინტერესებს კონკრეტული ფაქტები, მაგრამ ლეგენდებიც ალამაზებს ისტორიას, მიუხედავად იმისა, რომ ლეგენდებში უმეტესობა შეიძლება არ იყოს სიმართლე მოგონილი, მაგრამ რაღაცნაირად ეს მხარეც ჩვენ გვჭირდება და თბილისიც მათ შორის ერთ-ერთია, რომელსაც გააჩნია თავისი ისტორია, კონკრეტული ისტორია, დაარსების ისტორია, განვითარების ისტორია, მაგრამ არსებობს ასევე ლეგენდაც ამის შესახებ. მოდი დავიწყებ ლეგენდით. ალბათ უმეტესობამ იცის, მაგრამ მაინც გავიმეორებ, რომ თბილისის დაარსების ისტორია და ლეგენდა და საერთოდ უკავშირდება მე-5 საუკუნეში მოღვაწე ქართლის მეფე ვახტანგ გორგასალს, ალბათ ყველასთვის ნაცნობი არის ეს სახელი, ეს პიროვნება და მე-5 საუკუნეში ვახტანგ გორგასალმა დააარსა, ითვლება ქალაქი თბილისი. ეს არ არის მთლიანად სწორი თეზისი, რომ ვახტანგ გორგასალმა დააარსა ქალაქი თბილისი, მაგრამ მოდით მივყვეთ ის ამბავს, რა არის აქ მართალი და რა მოგონილი. დავიწყებ პირველ რიგში აი ლეგენდის შესახებ. ვახტანგ გორგასალის ლეგენდა, რომელიც თბილისის შესახებ გვიამბობს, ნაწილობრივ იწყება აქ, სადაც ახლა მე ვდგევარ, თბილისის ისტორია, ამ ლეგენდის თანახმად იწყება აქ და თქვენ ხედავთ აი ხოხბის პატარა ძეგლს, რომელიც უკავშირდება პირდაპირ აი ლეგენდას, რომელიც თბილისის დაარსების შესახებ. რა ხდებოდა ამ ლეგენდის თანახმად, ვახტანგ გორგასალი თავის ამალასთან ერთად სანადიროდ გაემგზავრა სწორედ დაახლოებით ამ ადგილას, სადაც მაშინ უნდა ყოფილიყო უღრანი ტყე და როდესაც ის აქ მოვიდა და ნადირობისას მან დაინახა ხოხობი, რომელზეც საკუთარი მიმინო, რომელიც სანადიროდ იყენებდნენ, გაუშვა, მოკლედ დაადევნა, ასე ვთქვათ, იმისათვის, რომ ენადირათ მასზე. აი ამ დევნაში, როდესაც მიმინო ხოხობს მისდევდა, ხოლო რაზმი და ლაშქარი მიყვებოდა ამ ფრინველებს, საბოლოო ჯამში აღმოჩნდნენ დაახლოებით ამ ადგილზე, სადაც ცხელ წყალში ჩავარდნენ ორივენი და დაიხოცნენ და აი ეს ცხელი წყლები, რომელიც ბუნებრივი ცხელი წყლები იყო, რომელმაც გააკვირვა ეს რაზმი და მათ შორის მეფეც, საბოლოო ჯამში, როდესაც დაარსდა აქ მერე ქალაქი, ლეგენდის თანახმად, სწორედ სახელის შერჩევისას ეს ამბავი გახდა და თბილი წყლების ამბავი გახდა გადამწყვეტი და თბილისიც სიტყვა თავისთავად გვეუბნება, ხო, საიდანაც მოდის და ნაწილობრივ ამ ლეგენდაში რა თქმა უნდა არის სიმართლე და ის, რომ ვახტანგ გორგასალმა მართლაც გააშენა აქ დიდი ქალაქი, რომელიც შემდგომში გადაიქცა
ჯერ ქართლის და შემდგომ ერთიანი საქართველოს დედაქალაქად არის რა თქმა უნდა ეს ამაში სიმართლე, თუმცა ის რომ მანამდე აქ არაფერი არსებობდა, ამის შესახებ უკვე არსებობს ცნობილი და ჩვენ განამდვილებით ვიცით რომ ეს ასე არ იყო, იმიტომ რომ არც ისე შორს ჩვენგან სადაც ახლა ვიმყოფებით, არქეოლოგიური გათხრების შედეგად აღმოჩნდა აქ უფრო ძველი პერიოდის მეორე საუკუნის ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-4000 წლეულისაც კი ნასახლარები, რაც მეტყველებს იმაზე, რომ თბილისში ვახტანგ გორგასალამდეც არსებობდა დასახლება, ცხოვრობდნენ ადამიანები, სიცოცხლე ჩქებდა და ასე შემდეგ. თუმცა როგორც ქალაქი, ასეთ დიდად უფრო სწორედ ვახტანგ გორგასლის დროს იქცა თბილისი და უფრო მოგვიანებით მისი გარდაცვალების შემდეგ მას უნდოდა მისი ჩანაფიქრი არის გადმოცემების თანახმად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ დაზუსტებით ისტორიაში თითქმის არაფრის შეგვიძლია მისმა შვილმა მისი სურვილისამებრ დაჩი უჯარმელმა გადმოიტანა უკვე დედაქალაქი ქალაქ თბილისში მცხეთიდან. ეს პატარა ისტორიული მიმოხილვა როგორ დაარსდა ქალაქი თბილისი იმის შესახებ თქვენ ნაწილობრივ ამ ლეგენდის და ამის შესახებ რა თქმა უნდა იცოდით, თუმცა არ გვაწყენდა გადამეორება, რაც შეეხება ახლა თვითონ რას წარმოადგენს ქალაქი თბილისი, რა არის იგი და საერთოდ რა ხდება მასში. ქალაქი თბილისი არის საქართველოს დედაქალაქი, ადმინისტრაციული ცენტრი, სადაც დაახლოებით მილიონ 100,000 ადამიანი ცხოვრობს. დღევანდელი მონაცემებით თითქმის ნახევარი მთელი საქართველოს მოსახლეობის, რაც შეიძლება არც ისე კარგი იყოს, მაგრამ არის ასე როგორც არის. თბილისი არის პოლიტიკური ცენტრი საქართველოსი, სადაც მდებარეობს რა თქმა უნდა ყველა აბსოლუტურად ადმინისტრაციული ცენტრი საქართველოსი და იმართება ქვეყანა რა თქმა უნდა ქალაქი თბილისიდან. გარდა ადმინისტრაციული ცენტრისა, თბილისი ასევე არის და მუდმივად იყო კულტურული ცენტრი, როგორც გითხარით, მთელი საქართველოსი. მთელი ისტორიის განმავლობაში ჩვენ მომდევნო გაკვეთილში უკვე შევეხებდით თბილისის მრავალფეროვნებას, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია და თბილისის ერთ-ერთი იდენტობის ერთ-ერთი განსაზღვრელი ალბათ არის სწორედ მისი მე ვიტყოდი მისი მრავალფეროვნება, მრავალეთნიკურობა და სხვადასხვა რელიგიების თუ კონფესიების აქ არსებობა, რამაც რა თქმა უნდა თავისი გავლენა მოახდინა თბილისზე და მის ყოველდღიურობაზე და ტურისტული თვალსაზრისითაც თბილისი არის საკმაოდ მიმზიდველი ტურისტებისთვისაც და აქ როგორც სხვა თქვათ საქართველოს სხვა რეგიონებში სადაც ტურისტები მრავლად არიან, თბილისიც ასევე ძალიან საინტერესო არის მათთვის. თბილისი ცოტა დაუბრუნდეთ ისევ მის განლაგებას და როლს. საერთოდ ქალაქის დაარსებისას ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელსაც იყენებდნენ მთელ მსოფლიოში და არა მარტო საქართველოში ან თბილისში, ყოველთვის თითქმის უმეტესობა ქალაქში თუ კი მოხვდებით, რა თქმა უნდა, არა მხოლოდ თბილისში, საქართველოში, სხვა ქალაქებში ან საზღვარგარეთ, ნახავთ ერთ რაღაცა დამახასიათებელ შტრიხს, რომელიც თითქმის ყველა ქალაქს აქვს. რა თქმა უნდა, არის გამონაკლისებიც, მაგრამ ძირითადად ასე არის, რომ ქალაქებს შუაზე ყოფს მდინარე, ანუ ქალაქები თავის დროზე არსდებოდა სწორედ დინარის სანაპიროებზე და შემდგომში ხდებოდა თავიდან საწყის ეტაპზე ერთ სანაპიროზე, ხოლო მოგვიანებით უკვე ხდებოდა ორივე მხარის განაშენიანება და თბილისიც ასე იყო მათ შორის და თბილისს დღეს ყოფს მტკვარი ორ ნაწილად, ტყვის მარჯვენა და მარცხენა სანაპიროებად ყოფს, არ უნდა დაგვავიწყდეს ეს აუცილებლად და ხო, ადმინისტრაციულ ცენტრს რაც შეეხება, აქ არის საქართველოს მთავრობა, რომელიც მართავს ქვეყანას, აქ არის საქართველოს პარლამენტი, საკანონმდებლო ორგანო, რომელიც იღებს კანონებს, აქ არის ძირითადი საგანმანათლებლო დაწესებულებები, ასევე სამინისტროები, მოკლედ რო ვთქვათ, ანუ ყველაზე უხეშად ქვეყანა იმართება აქედან, მეტად ცენტრალიზებული არის, რამდენადაც ჩვენ ვიცით საქართველო და უფრო მეტად არის დამყარებული, ანუ თბილისის ცხოვრების სტილზე დანარჩენი ქვეყანაც. თბილისის განაშენიანებაც დროთა განმავლობაში ხდებოდა
სიგრძობრივად, იმიტომ რომ პირველი ნაწილი საქართველოს თბილისის ზოგადად, როდესაც ის დაარსდა, იყო ის, სადაც ახლა ვართ, ეს არის აბანოთუბანი, თუ ვერ იცანით, ძველი თბილისის უძველესი ნაწილი, საიდანაც ვთქვით, რომ იწყება თბილისის ისტორია ზოგადად და მიმდებარე უბნები, რომლებიც იყო, ხო ვთქვათ, კრწანისი, ისანი, ესენი იყო ძველი უბნები, რომელიც შემდგომში უფრო მეტად გაიზარდა და განვითარდა დასავლეთისკენ, უფრო გაიშალა ქალაქი, დაემატა ახალი უბნები, ლანდშაფტურად გააჩნია ესეთი გამოთქმა არსებობს, რომ თითქოს ჯამის ფორმა აქვს თბილისს, იმიტომ რომ მისი კიდეები უფრო მეტად ამაღლებულია, ხოლო ცენტრი უფრო მეტად არის მოკლედ უფრო დაბალ სიმაღლებზე. საერთოდ სიმაღლეებსაც რო შევეხოთ, თვითონ თბილისი ქალაქი ძირითადი ნაწილი დაახლოებით 300-400 მეტრზე მდებარეობს ზღვის დონიდან, თუმცა მიმდებარე ტერიტორიები და პატარ-პატარა სოფლები, რომლებიც დღეს ადმინისტრაციულად ეკუთვნის თბილისს, ზოგიერთის სიმაღლე 1500 მეტრსაც კი აღწევს ზღვის დონიდან. თბილისის ზრდის დინამიკას რო შევეხოთ, ძირითადი განსახლება დამატება, ასე ვთქვათ, ქალაქის ძირითადი ნაწილის ხდებოდა მე-19 საუკუნეში, ჯერ რუსეთის იმპერიის პერიოდში, როდესაც დაემატა ძალიან დიდი ნაწილი და თქვათ მათ შორის ცენტრალური ქუჩა რუსთაველის გამზირი და შემდგომში უფრო საბჭოთა პერიოდში, როდესაც ინდუსტრიალიზაცია მოხდა ქვეყნის, დაემატა კიდევ უფრო მეტი ნაწილი ქალაქის და დღეს მივიღეთ ეს ერთი პერიოდი 1,5 მილიონი ქალაქი, რომელიც დღეს მართალია ცოტა შემცირებულია, მაგრამ მილიონზე მეტი მოსახლით. მოდი შემდეგი გაკვეთილისთვის დავალებებზე რომ გადავიდეთ, ხომ თქვენ გარდა იმისა, რაც წიგნებში გექნებათ უშუალოდ გაკვეთილები, დავალებები, რომელიც თბილისის თემის პირველ ორ გაკვეთილს მოიცავს, თქვენ თვითონ ნახავთ, თემატურად მივხვდებით, რომელ გაკვეთილებზეც არის საუბარი წიგნში, თან ახლავს ამ გაკვეთილებს დავალებები სპეციალური, რომელსაც თქვენ გაამზადებთ. გარდა ამისა, მე მინდა ესეთი პატარა დავალება მოგცეთ, ჩემით დამატებული, რადგან პირველ ნაწილში ჩვენ ვისაუბრეთ ლეგენდაზე და ისტორიაზე, მოდი გავაკეთოთ, დავწეროთ ჩვენი წაკითხული გაკვეთილისგან გამომდინარე, რომელი არის იქ ლეგენდა, რომელი არის ნამდვილი ისტორია თქვენი აზრით და რომ დაასაბუთოთ, რატომ გგონიათ, რომ რომელიღაცა ფაქტი არის მოგონილი, რომელიღაცა პირიქით ნამდვილია და რო შევადაროთ, ვისაუბროთ ლეგენდის მნიშვნელობაზე ისტორიაში და ნამდვილი ამბებისა და მოგონილი ამბების გარჩევა, იმიტომ რომ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემატიკა, საქართველოს ისტორია ძალიან მდიდარია ლეგენდებით და ხშირ შემთხვევაში ფაქტები და ლეგენდები ირევა, რაც ჩვენ უნდა შევეცადოთ ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, რომ გამოვაცალკევოთ და მათ შორის სხვაობები გავარკვიოთ. ამიტომაც მოდით ჩვენი გაკვეთილის ანალიზი გავაკეთოთ ამ კუთხით, რა არის ლეგენდა, რა არის ნამდვილი ამბავი, გამოვაკვიროთ და რატომ ფიქრობთ ესე აუცილებლად დაასაბუთებთ. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ აუცილებლად შევხვდებით მომავალ კვირაში და აუცილებლად გაითვალისწინეთ ექიმებისა და სხვადასხვა სპეციალისტებით რჩევებით და აუცილებლად დარჩით სახლში.